გავლენა არ მოუხდენია. მოგესალმებით. ჩვენს ხელთ არსებული ინფორმაციით საარჩევნო პროცესი მშვიდ ვითარებაში მიმდინარეობს. პროცედურული ხარვეზების უმეტესობა ადგილზე იქნა აღმოფხვრელი. წარმოგიდგენთ 2014 წლის თვითმმართველობის არჩევნებისთვის ამომრჩეველთა აქტივობას. 10 საათის მონაცემებით არჩევნებში მონაწილეობა მიიღო 117409 ამომრჩეველმა, რაც მეორე ტურის ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 6.84%-ია. თბილისში ამ დროისთვის არჩევნების მეორე ტურში მონაწილეობა მიიღო 63253 ამომრჩეველმა, რაც თბილისში ამომრჩეველთა საერთო რაოდენობის 6.9%-ია. ასევე გაგაცნობთ ამომრჩეველთა აქტივობას თბილისის გარდა დანარჩენი საარჩევნო ოლქების მიხედვით. ყვარელი 5.6%, თელავი 5.2%, ახმეტა 8.1%, თიანეთი 8.7%, რუსთავი 8%, მცხეთა 10.3%, გორი 5.7%, თერჯოლა 8.8%, ბაღდათი 7.9%, ხონი 13.2%, ტყიბული 9.9%. ოზურგეთი 12.2%, ლანჩხუთი 11.2%, მარტვილი 6%, ფოთი 6.5%, ბათუმი 4.6%, ქობულეთი 4.8% და ხულო 6.2%. გაცნობებთ, რომ 24 საათიან რეჟიმში მუშაობს ცენტრალური საარჩევნო კომისიის მედია ცენტრი და ცხელი ხაზი 2-51-00-51, ონლაინ ჩატი და ონლაინ ოპერატორი. გთხოვთ, მოგვაწოდოთ არჩევნებთან დაკავშირებული ნებისმიერი სახის ინფორმაცია. გვინდა კიდევ ერთხელ შევახსენოთ არჩევნებში ჩართულ მხარეებს, რომ დღეს საარჩევნო კანონმდებლობის მიხედვით კენჭისყრის შენობაში იკრძალება აგიტაცია. კენჭისყრის დღეს ასევე აკრძალულია წინა საარჩევნო ფასიანი და უფასო რეკლამის განთავსება ტელევიზიისა და რადიოს ეთერით. აქვე გთხოვთ გაითვალისწინოთ, რომ კანონით იკრძალება კენჭისყრის დღის 20 საათამდე არჩევნებთან დაკავშირებული საზოგადოებრივი აზრის გამოკითხვის შედეგების გამოქვეყნება. საქართველოს საარჩევნო ადმინისტრაცია ყველა ამომრჩეველს კიდევ ერთხელ მოგიწოდებთ, რომ აქტიური მონაწილეობა მიიღოთ არჩევნებში. თბილისში 10 საათის დროისთვის ამომრჩეველის ყოფნა საარჩევნო აღნიშნულ პირებს, ანუ ისინი ატოვებს.